BMG Არის დაბინძურების გამო სიკვდილიანობით საქართველოს მსოფლიოში მესამე ადგილზე ამ კვლევის ფონზე პარლამენტი გარემოზე ზიანის შესამცირებლად მუშაობის გააქტიურებას გეგმავს. გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. როდის განახლდება საწარმოო პროცესი, რომელიც გაძვირებული ენდეულის გამო უკვე რამდენიმე თვეა შეჩერებულია აგარის ქარხნის ინვესტორის გეგმებზე რამდენიმე წამში. Საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. აგარის შაქრის ქარხნის ინვესტორი მზადა შაქრის ნედლეულის გაიაფებისთანავე საწარმოო პროცესი განაახლოს. კომპანიაში განმარტავენ, რომ ქარხნის გაჩერება ძვირმა ნედლეულმა და 2017 წლიდან ევროპული ქვეყნებისთვის თეთრი შაქრის იმპორტზე მოხსნილმა კვოტამ განაპირობა, რამაც გაზარდა იმპორტი. აგარის შაქრის მიერ წარმოებული თეთრი შაქარი კი იმპორტირებულ კონკურენციას ვერ გაუწევდა, რადგან შაქრის ნედლეულის ფასი მსოფლიო ბაზარზე არ შემცირდა თეთრი შაქრის ფასების ანალოგიურად, ხოლო ქარხნისათვის ნედლეულის გადამუშავების ხარჯები ცხადია იგივე დარჩა. რის გამოც 2017 წლის 1 ნოემბრიდან ქარხანა გავაჩერეთ და გადავიდა კონსერვაციის რეჟიმზე, ნათქვამია კომპანიის განცხადებაში. ამასთან კომპანიის ცნობით, ქარხნის დროებით დახურვის გამო თითოეულ თანამშრომელზე გაიცა კომპენსაცია, რამაც ჯამში 1 მილიონ ლარს მიაღწია. თაშრემ შესაძლოა სეს სასამართლოში უჩივლოს სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ რესტორან თაშრეს შავსიაში შეყვანას, განსაკუთრებით უსამართლო და სამარცხვინო გადაწყვეტილებად აფასებს რესტორანი თაშრეს მენეჯერი. ეს არის ბიზნესზე ზეწოლა, სხვა არაფერი აცხადებს BMG-სთან რესტორნის წარმომადგენელი მაკა ცაბუტაშვილი. მისი თქმით, სააგენტოს ინსპექტორებმა ცხვრის ხორცზე ისეთი საბუთი მოითხოვეს, რომლის შესახებაც არავინ ყოფილა ინფორმირებული. ინფორმაციისთვის სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გასულ კვირას ჯანმრთელობის ნიშანდების გარეშე ხორცის რეალიზაცია დაუდგინა რამდენიმე რესტორანს, მათ შორის კახელები, თაშრე რესტორანი, თევზის სახლი და კერია რესტორნები 1000 ლარი დაჯერებდნენ. და ინფორმაცია, რომელიც რამდენიმე საათის წინ გავრცელდა, საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი ყაზტრანსგაზ თბილისს 40 მილიონ დოლარად ყიდულობს. Forbes ყაზახეთის ცნობით, ყაზმუნაი გაზმა ყაზტრანსგაზის ქართული აქტივის გაყიდვის გადაწყვეტილება უკვე გამოაქვეყნა. ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ, ასე უპასუხა საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის გენერალურმა დირექტორმა გასული წლის ბოლოს GBC-ის კითხვას, ის ფიქრობს თუ არა JG ყაზტრანსგაზ თბილისის შეძენაზე. ბიზნესი არის ცოცხალი ორგანიზმი და გამორიცხული არაფერია. ეს ნიშნავს, რომ ვფიქრობთ და მუშაობთ დაუღალავად ყველა მიმართულებით, რაც ენერგეტიკასთან არის დაკავშირებული. ამბობდა ჯგუფის გენერალური დირექტორი ზურაბ გელენიძე, თუმცა მეტი დაკონკრეტებისგან თავს იკავებდა. შეგახსენებთ, საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის მიერ ყაზტრანსგაზ თბილისის შეძენაზე მოლაპარაკებები 2016 წლის გაზაფხულზე დაიწყო და მიუხედავად იმისა, რომ გარიგების დახურვის ვადად იმავე წლის სექტემბერი დასახელდა, მოლაპარაკებები გაჭიანურდა და საბოლოოდ მაშინ გარიგებაც არ შედგა. მთავრობის გადაწყვეტილებით 1 ივნისამდე საქართველოში თურქეთიდან კარტოფილის შემოტანა იკრძალება. დოკუმენტში წერია, რომ იმპორტის აკრძალვის მთავარი მიზეზი კიბოს გავრცელების თავიდან აცილებაა, თუმცა ეს დროებითი აკრძალვა და ის კარტოფილის თესვის სეზონის დასრულებამდე გაგრძელდება. საქმის კურსში ეცადა თბილისის ცენტრალურ ბაზარში მოვაჭრეებიდან მყიდველები გამოეკითხა იმაზე, თუ რა შეცვლის ეს დებულება კარტოფილის მიწოდებაზე და ფასებზე. დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. ეს თბილისის ცენტრალური ბაზარია, სადაც მომხმარებლებს შესაძლებლობა აქვთ შეიძინონ როგორც იმპორტირებული, ისე ადგილობრივი კარტოფილი. თუმცა როგორც ისინი ამბობენ, მათთვის პრიორიტეტული მაინც ქართული კარტოფილია. ცხოველ კარტოფილს ანჯობთ, პირადესობას თუ ქართულს? ქართულს რა თქმა უნდა. ქართულს რა თქმა უნდა. ქართულს. ბაზარში მოვაჭრეები კი საპირისპიროს გვეუბნებიან, მათი თქმით მოთხოვნა ქართულ კარტოფილზე მცირეა. შესაბამისად, თურქული კარტოფილი უკეთესადაც იყიდება. თურქული კარტოფილის აკრძალვა კი ადგილობრივ პროდუქციაზე მოთხოვნას გაზრდის. აი დაითვალთ რამდენი შალანდები დგას. აი ნებისმიერ შალანდაზე რა ქართული პროდუქცია ხო არა? სულ ხო შემოტანილია. თუ ის შეიძლება კარტოფილი რატომ არა? ეგვიპტიდან შემოტანა შეიძლება, თურქეთიდან რატომ არა? რა ხდება? რატომ არა? საინტერესო ჩვენს გვაინტერესებს. აი ახალ ქალაქის კარტოფილს ვყიდი, ნახეთ, სულ არ გამიყიდია არაფერი, თურქული უფრო იყიდება. ჩვენი არ იყიდება. მაშინ კარტოფილი, პომიდორი, ბადრიჟანი, პორტოხალი
თურქული იმას არა კიბო. ლეხისთვის კარგია, ცუდი არ არის. გასაღდება ჩვენი პროდუქცია. ეს თავრობამ სწორად გადაწყვეტილება გააკეთა, მაგრამ აქამდე უნდა გაეკეთებინა. ნუ შეიძლება აღარ მოესწროს გასაღება. ბევრია კარტოფილი ახალ ქალაქში. მე ახალ ქალაქი დავუყო. ახალ ქალაქის კარტოფილი მაქვს ჩამოტანი, მაგრამ არ მიდის, არ იყიდება, უჭირს. ეგვიპტეც არის კიდევ თურქულია შემორჩენილი. ძალიან კარგი რომ გაიგზავნა თურქეთიდან შემოტანა, იმიტომ ჩვენი პროდუქტი ქვეყანაა და არ იყიდება და არ საღდება. რა გვინდა თურქეთიდან მოტანილი კარტოფილი? თბილისის ცენტრალურ ბაზარში იმპორტირებული პროდუქცია არა მარტო თურქეთიდან, არამედ ეგვიპტიდანაც შემოდის. საინტერესოა, რამდენადაა დაცული მავნე ნივთიერებებისგან ეგვიპტური პროდუქცია. ამ კითხვით ჩვენ სურსათის ეროვნულ სააგენტოს მივმართეთ. სააგენტოში აცხადებენ, რომ კიბოს გამომწვევი ნივთიერება საზღვარზე შემოწმებისას მხოლოდ თურქულ კარტოფილზე დაფიქსირდა. ანუ ამ შემთხვევაში დარღვევა მარტო თურქეთის კარტოფილზე გამოვლინდა. კი, ბოლო პერიოდში, ამას 17-მდე შემთხვევა იყო, ამიტომ იყო მაღალი რისკი იმის, რომ ქვეყანაში მომხდარიყო ეს საკარანტინო ორგანიზმი და საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ქართველი მომხმარებელი მავნე თურქული კარტოფილისგან 1 ივნისამდე დაცული იქნება. ეს საკრძალვა კი დროებითი არათა საკვებად გამიზნული თურქული პროდუქტი არ იყოს სათესად გამოყენებული. სახანძრო უსაფრთხოების სისტემის გაუმართავობაზე ჯარიმები მკაცრდება, ჯარიმები დაახლოებით 10,000 ლარიდან დაიწყება, ასევე გაფართოვდება იმ ობიექტების სია, რომლებიც სახანძრო ზედამხედველობას დაექვემდებარება სააგენტო საანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსის მოადგილე შალვა ხუთშვილის განმარტებით ჯარიმის გაზრდასთან ერთად შეიცვლება დამჯარიმებელი ორგანოც. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა სამშენებლო კოდექსის პროექტი განიხილა, როგორც იცით, ეს ის დოკუმენტია, რომელიც პარლამენტს მთავრობამ ჯერ კიდევ 2016 წლის ნოემბერში წარუდგინა, თუმცა კერძო სექტორსა და ხელისუფლებას შორის გარკვეულ საკითხებზე კონსულტაციებს თითქმის 2 წელი დასჭირდა. რა შენიშვნები ჰქონდათ დეპუტატებს და რა საკითხებს დაეთმო რა საკითხებზე იყო დღევანდელი მსჯელობა, ელენე გოგბერაშვილი მუშაობდა თემაზე. სათაური ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით: საქართველოს სივრცის დაგეგმარების სამშენებლო და არქიტექტურული საქმიანობის კოდექსი. ახალი სახელწოდებით წარმოდგენილი დოკუმენტი არაერთ მოთხოვნას ადგენს, როგორც სივრცითი მოწყობის, ისე სამშენებლო მიმართულებით. პროექტების წინასწარი შეფასება, არქიტექტორთა ლიცენზირება, მშენებლობის ზედამხედველი ორგანოს რეგულირების შემოღება და K2 კოეფიციენტის გაუქმება. ეს ცვლილებების მხოლოდ ნაწილია, რასაც ახალი კოდექსი ითვალისწინებს. საპარლამენტო ოპოზიციას მოლოდინი აქვს, რომ დეველოპერებისთვის რიგი მოთხოვნების დაწესება საცხოვრებელი ფართების გაძვირებას გამოიწვევს. შესაძლოა უფრო უკეთესი ხარისხით თუ იქნა ნაშენები ბინა, ასეთი ბინა იყოს უფრო ძვირი, ვიდრე უხარისხო მასალით ნაშენები ბინა, მაგრამ ეს ეხლაც ასე ხდება. რაც შეეხება უსაფრთხოებას, უსაფრთხოების ნორმები იგივე სამშენებლო მასალების მიმართ უნდა იყოს დაცული და როდესაც ჩვენ ბინას შევიძენთ, უნდა ვიყოთ გარანტირებული, რომ იქ რადიაციის ფონი არ იქნება დასაშვებზე მეტად მომეტებული, რომ იქ რაღაცა უმცირესი რყევის გამო ჭერი თავზე არ დაემხობა ადამიანს. კერძო სექტორი დეველოპერების ზედამხედველობისთვის გათვალისწინებული ახალი ინსტიტუტის ამოქმედების შემთხვევაში კორუფციულ რისკებზე მიანიშნებენ, რასაც არ იზიარებს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე. მე არ ვიცი რატო ჩნდება ესეთი კორუფციის რისკები. აკრედიტებული ინსპექტორების ორგანოებმა უნდა განახორციელონ და იმ შემთხვევაში თუ მათ სწორად არ გააკეთეს ინსპექტირება, მათ აკრედიტაცია ჩამოერთმევათ და ვეღარ განახორციელებენ ასეთ საქმიანობას, ამიტომ მათი ბუნებრივი ინტერესი არის, რომ განახორციელონ ასეთ საქმიანობა ხარისხიანად. დოკუმენტი ლიცენზირების ვალდებულებას მხოლოდ პროექტზე პასუხისმგებელ პირზე აწესებს. არქიტექტორების სავალდებულო წესის საყოველთაოდ გავრცელებას ემხრობიან. უმაღლესი განათლება არ იძლევა იმ კვალიფიკაციას, რომელიც არის დასაქმების ბაზარზე პრაქტიკოსი არქიტექტორისათვის. აქედან გამომდინარე, ჩვენი მიდგომა არის საყოველთაო სასერტიფიკაციო, ასე თქვათ, რეგულაციების შემოღება და არა მარტო თქვათ პროექტზე პასუხისმგებელი პირის. კოდექსის არსებული ვარიანტის მიხედვით უქმდება K2 კოეფიციენტი. იცვლება ზონალურობასთან დაკავშირებული არსებული ნორმა და ჩვენ ვიცით, რომ სამომავლოდ მხოლოდ უბნის თუ კვარტლის კოეფიციენტი დადგილდება სწორედ დეტალური გეგმის მიხედვით, რომლის შეცვლაც ესე სპონტანურად აღარ მოხდება და მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არ იქნება დარღვეული შენობა ნაგებობათა განთავსების წესი, რომელიც ასევე განისაზღვრება. მეორე მოსმენის დროს შევეცდებით, რომ დავაზუსტოთ ის საკითხი, თუ როგორი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს კანონ პროექტს იმ სხვადასხვა შემთხვევებთან, სადაც უკვე არსებობდა დაუშვათ გაცემული ნორმები K2-თან დაკავშირებით. სამშენებლო კოდექსის მიღება წლის ბოლომდე მოხდება, მისი ამოქმედება კი 1 წლის შემდეგ 2020 წლისთვის იგეგმება.
პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტი თბილისში ჰაერის დაბინძურების პრობლემის მოგვარებაზე მუშაობას იწყებს. ამის შესახებ გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კახა კუჭავამ განაცხადა, დეპუტატის განცხადებით შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელშიც იქნებიან როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ისე უმცირესობის წარმომადგენლები. მისი თქმით, სამუშაო ჯგუფი შეიმუშავებს რეკომენდაციებს და დადებს დასკვნას, თუ რა უნდა გაკეთდეს, როგორც მერის, ისე სხვადასხვა უწყებების მხრიდან პრობლემის აღმოსაფრთხებლად. სწორედ კახა კუჭავა გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამოშტოვის ბატონო კახა, მადლობა. პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს თქო ჰაერის დაბინძურების თემა არ იქნება ერთ-ერთი საინტერესო პრეზენტაცია იყო, რომელიც შედგა პარლამენტში სტრატეგიაზე მუშაობს და იმუშავა პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტმა სხვადასხვა ორგანიზაციებთან ერთად, თუმცა ჰაერის დაბინძურების მასშტაბით დავიწყოთ, აუდიტმა გამოქვეყნა დასკვნა, რომ გარემოს დაცვის კომიტეტმა უკაცრავად, რომ ჰაერის დაბინძურების ძალიან ცუდი ნიშნები ფიქსირდება თბილისში, მესამე ადგილზე ვარ სიკტინოს მიხედვით ეს ინფორმაცია, რომელსაც შეიცავდა აუდიტის დასკვნა. რა კონკრეტულ გეგმებზეა საუბარი, სამუშაო ჯგუფის ფორმატი როგორი იქნება თვითმმართველობებთან შეხვედრებით თუ რა ფორმატ შეიძლება ეს პრობლემა რო გადაიჭრას. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით. ეს ინიციატივა, რომელიც გავაჟღერეთ, არის შეიძლება ითქვას ინოვაციური მიდგომა და აბსოლუტურად სიახლე საპარლამენტო ცხოვრებაში. საქართველოში გულისხმობ რა თქმა უნდა, თუმცა ეს საკმაოდ კარგად გამოიყენება ბევრ სხვა ქვეყანაში, გამოყოფთი განსაკუთრებით ინგლისს, ამერიკას და უფრო ანგლოსაქსონურ ქვეყნებს. რაში მდგომარეობს ეს ინოვაცია? რას ნიშნავს ეს? ანუ კომიტეტი, დარგობრივი კომიტეტი ირჩევს ყველაზე პრობლემურ საკითხს, რაც მათ ყველაზე მეტად აწუხებთ და ამაზე იწყებენ საკომიტეტო მოკვლევას, როგორც ინგლისურში არის ეს ინგლისურად არის ცნობილი committee inquiry. არის სამუშაო ჯგუფი ჩვენ შემთხვევაში სამუშაო ჯგუფი, რომელიც მიიღებს 30 დღის განმავლობაში ყველა ადამიანისაგან, ორგანიზაციისაგან, თუ ნებისმიერი უწყებისგანაც მათ შორის პოზიციებს, რომელიც აუცილებელია დადასტურებული იყოს კონკრეტული ფაქტებით. და რატომ? რატომ არის ეს მოდელი ძალიან გამართლებული? ანუ ჩვენ ბევრი განცხადება გვესმის თუ რა პროცენტული მაჩვენებელი უჭირავს საწვავს ჰაერის დამიძურებაში, რა პროცენტული მაჩვენებელი მშენებლობის მტვერს, მათ შორის ნაგავსაყრელიდან წარმოქმნილ მარასასიამოვნო სურნელს, ასევე ის თუ ონკოლოგიის რა ნაწილი მოდის ჰაერის დაბინძურებაზე. ეს ყველაფერი არასოდეს არ არის დასაბუთებული კონკრეტული კვლევით. უпростоრეთ ხშირ შემთხვევაში არ არის დასაბუთებული. ჩვენი შემთხვევაში ჩვენთვის აუცილებელია მსგავსი ინფორმაცია მოგვაწოდონ, რომელიც უნდა ეფუძნებოდეს კვლევას. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თუ მათ ხელი მიუწვდება მსგავს კვლევაზე ან სტატისტიკაზე უწყებებს თუ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ძალიან საინტერესო კვლევებს ატარებენ და მათ შესაბამისი მეთოდოლოგია აქვს თუ როგორ მივიდნენ ამ დასკვნამდე. ხო, ყველაფერი ეს უნდა მოგვაწოდონ, ან უნდა იყოს გარკვეული სამუშაოს შედეგად მიღწეული რაღაც თავიანთი პოზიცია. იდენტიფიცირებაც უნდა მოხდეს პრობლემის მასშტაბურობით. აი ამ კვლევის პროცესში მე მახსოვს რომ იაპონიის მთავრობა გეხმარებოდა გარკვეული ეს თქვათ ინფრასტრუქტურით რომ ჰაერის დაბინძურების თქვათ ადგილებში დაგვემონტაჟებინ ეს ინფრასტრუქტურა და გაგვეზომა. ეს არის ერთი პატარა ელემენტი. აი ზუსტად ეს არის ყველა საინტერესო პროცესი რომ ჩვენ მარტო კვლევებს არ მივიღებთ და მარტო სტატისტიკურ მონაცემებს. მნიშვნელოვანია მონაწილეობა მოსახლეობის მხრიდანაც, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება მივიღოთ ყველგან რაღაც შემოთავაზებები, რაღაც რეკომენდაციები ან უკეთესი გზა როგორ შეიძლება გადავჭრათ ეს. ამის შემდეგ სამუშაო ჯგუფი ამას გაანალიზებს ამ ინფორმაციას და ამის შემდეგ დაიწყება ეგრეთ წოდებული ზეპირი მოხსენებები, სადაც ჩვენ ვთხოვთ, იქნება ეს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი თუ კონკრეტული ფიზიკური პირი მოვიდეს და კითხვა-პასუხის რეჟიმში უფრო დეტალებში შევიდეს მათ, ვისაც ჩავთვლით, რომ ძალიან საინტერესო ანგარიში შემოგთავაზეს. რა თქმა უნდა, აქ მოწვეული იქნებიან შესაბამისი სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებიც, რომლებსაც მოუწევთ კითხვა-პასუხის რეჟიმში დეტალებში შევიდნენ და გაგვცემ პასუხი, დარწმუნებული რომ მწვავე კითხვებიც იქნება. შედეგი რა არის, რასაც ველოდებით ყველაზე მეტად. აქ შეიძლება პირდაპირ დავინახოთ კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივების შესაძლებლობა, რომელზეც კომიტეტი იმუშავებს უშუალოდ, იმ რეკომენდაციებით, ინსტრუქციების მითითება იმ უწყებებზე, რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობენ, მაგალითად შეიძლება იყოს კონკრეტული გეგმის არარსებობა, რომელსაც მოვთხოვთ კონკრეტულ უწყებას, რომ შეიმუშაონ, მივცეთ კონკრეტული ვადა და საჭირო ფულადი, ან იქნებ მეტი რეგულაცია, რეგულაციებზე შეიძლება გაკეთდეს აქცენტი, როცა აუდიტის დასკვნაში რომელიც ჩვენ ნახეთ, იქ საუბარია რომ ინფორმაციაში რომელიც აუდიტმა და იქ საუბარია რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც უნდა გამოცხადდეს ტექნიკურ სავალდებულო შემოწმებაზე 15% 2016-ში არ გამოცხადდა, 40% 2017-ში არ გამოცხადდა. ანუ ეს ხომ რეალურად ქმნის პრობლემას, რომ ისინი მოძველებულ შიდაწვის რაებზე მუშაობენ და მეტად იწვევენ თუ იცით, აი ზუსტად იგივეზე ვსაუბრობთ, რომ ყველაფერი ეს ქმნის რა თქმა უნდა პრობლემას, თუმცა ყველაზე მწვავე რა არის, ყველაზე მთავარი გამსაზღვრელი ამ პრობლემის რა არის, ამ სამუშაო ჯგუფის დასადგენი იქნება და მისი სამუშაო იქნება. ჩვენ აქ რა თქმა უნდა მარტო დეპუტატები არ ვიქნებით წარმოდგენილი, მალე
ვიტყვით იმ დონორ ორგანიზაციას და არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც იმუშავებს ჩვენთან ერთად ამ საკითხთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია დონორი ორგანიზაციის მონაწილეობა, რადგანაც მწირია კომიტეტის რესურსი ამ კუთხით და გარე ექსპერტიზა, მათ შორის უცხოური ექსპერტიზა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. იგივე ინგლისის მაგალითი რო ავიღოთ, ზუსტად წინა წელს 2017-ში მათ ჰქონდათ ზუსტად საკომიტეტო მოკვლევა ლონდონში ჰაერის ხარისხთან დაკავშირებით. რადგანაც ეს მხოლოდ თბილისში არ არის ეს პრობლემა, ყველა ქვეყანაში არის. ამის შედეგად შემუშავებული იქნა გეგმა, რომლის მიხედვითაც 1.2 მილიარდი ფუნტი თუ არ ვცდები ციფრზე, უნდა იყოს გამოყოფილი და ეს დაევალათ საპარლამენტო რეკომენდაციის სახით, უნდა იყოს გამოყოფილი, რომ გაუმჯობესდეს ჰაერის ხარისხი და მთელი ღონისძიებებია გაწერილი რასტრის. ტურისტული კუთხითაც უდია თუ ეხლა რაღაც გავლენიანი ორგანიზაციები დაწერონ თბილისში ჰაერის დაბინძურების მაქსიმუმ მაჩვენებლებია, ეს ტურიზმსაც პრინციპში პირდაპირ დაარტყავს ამ ინდუსტრიას. სტრატეგიაც ვისაუბროთ, რომელიც დღეს იყო პრეზენტაცია 2018-2030 წლების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა 2018-2020 წლების. ამ მიმართულებით რა სიახლეებს გეგმავს პარლამენტის კომიტეტი? ანუ თქვენ კომიტეტს რა ბერკეტები გაქვთ, რომ გარემოზე ზიანის შესამცირებლად გარკვეული ღონისძიებები გაატაროთ? ეს სამუშაო ჩვენ დიდი ხნით ადრე დავიწყეთ, დაახლოებით 1 წლის წინ. ჩვენ ეს სტრატეგია და სამოქმედო გეგმა ზად გქონდა უკვე ოქტომბრისთვის, თუმცა ნოემბერში პრეზენტაცია გადავდეთ, მას შემდეგ რაც სტრუქტურული ცვლილებები გამოცხადდა და დაველოდეთ ამ პროცესს, რეორგანიზაციის პროცესს, რომ შემდეგ გაგვეკეთებინა. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ცოტათი დავგვიანდი. თავარი აზრი არის, რომ კომიტეტს ჰქონდეს გრძელვადიანი გაწერილი სამოქმედო გეგმა, ამ შემთხვევაში გულისხმობთ ამ მოწვევის პარლამენტზე მთლიანობაში 4 წელიწადზე, რადგანაც უკვე დავიწყეთ ამის ასრულება, რომ ვიცოდეთ რა დრო არის იმისათვის, რომ კონკრეტულ მიზანს მივაღწიოთ და შედეგი. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ არა მხოლოდ სამოქმედო გეგმა გავაკეთეთ, პირველ რიგში გავაკეთეთ კომიტეტის სტრატეგია. თუ რას ვისახავთ გრძელვადიან პერსპექტივაში, რომელიც 10 წლიანი სტრატეგია არის, მიუხედავად იმისა, მომავალ მოწვევაში როგორი წევრებისგან იქნება შედგენილი კომიტეტი, იქნება უკვე დამტკიცებული სტრატეგია, რომელსაც უნდა მიყვეს ყველა ეს რა თქმა უნდა ზოგადია, თუმცა ზოგადი სტრატეგიული მიზნებია, მაგრამ შიგნით დეტალურად არის ამოცანება ჩაშლილი. 4 ძირითადი მიმართულება არის, რა თქმა უნდა საკანონმდებლო საქმიანობა, რომელიც ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ჩვენ საქმიანობაში, ისევე როგორც ზედამხედველობა. ანუ მთელი ის ბერკეტები თუ როგორ უნდა გავაძლიეროთ პარლამენტის ზედამხედველობის ფუნქცია და დღევანდელი ინიციატივა ერთ-ერთი ამის ბრწყინვალე მაგალითი არის ბიუჯეტზე ზედამხედველობის ფუნქცია, რომელიც საშარშან ძალიან ეფექტურად განვახორციელეთ და ვთვლით, რომ წელს უფრო ადრეულ ეტაპზეც უნდა დავიწყოთ ამ კუთხით მონაწილეობა, რათა მივახციოთ სასურველ შედეგს გარემოს დაცვისმართულებით ბიუჯეტის ზრდასთან დაკავშირებით. კი ბატონო, რაც შეეხება ზედამხედველობის ფუნქციას გაძლიერებას ამ ნაწილში არა ბიუჯეტზე, არამედ მთლიან ზედამხედველობას საპარლამენტო კომიტეტის. რა მიმართულებით უნდა გაძლიერდეს ზედამხედველობა? რა კონკრეტული დარგების, სამინისტროს მიმართულებით, სააგენტოების მიმართულებით თუ რას მოიცავს აი ეს სტრატეგია? ეს არ არის რა თქმა უნდა მარტო სააგენტო, ეს არის მარტო სამინისტრო, ეს არის სააგენტოებიც, ანუ სიპებიც და ნებისმიერი ის უწყება, რომელიც შეიძლება პირდაპირ გარემოს და საკითხებთან არ იყოს დაკავშირებული, მაგრამ იყოს ირიბად დაკავშირებული. მაგალითად ჩვენ უკვე დავაგზავნეთ და თითქმის ყველასაგან მივიღეთ ინფორმაცია, დავაგზავნეთ წერილი ყველა გუბერნატორთან, მათ ადმინისტრაციულ საზღვრებში არსებულ ყველა მუნიციპალიტეტისგან მიგვიღო 2018 წლის ბიუჯეტში განსაზღვრული ქმედებები გარემოს დაცვის მიმართულებით და რა თანხებია გამოყოფილი. ანუ ჩვენ თვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს დაახლოებით თვენახევრის წინ დავაგზავნეთ ინფორმაციას, კი, თითქმის ყველასგან მივიღეთ და ამის დამუშავება მიდის, სადაც ჩვენგან მოხდეს უფრო დეტალური კონტროლი მუნიციპალიტეტების დონეზე. კი, მნიშვნელოვანი არის, რომ ერთია სამინისტრო რას ფუნქციონირებს, მაგრამ მეორე არის მუნიციპალიტეტების დონეზე ვის რა სამუშაოა განსაზღვრული და განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც მომატებული სტიქიური უბედურების ზონა შეიძლება იყოს ესა თუ ის რეგიონი, მნიშვნელოვანია ჩვენთვის ვიცოდეთ, რამდენად სწორად არის გადანაწილებული თანხები ამ კუთხით, პრევენციის კუთხით ერთი და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე სამინისტრო ცენტრალიზებულია თქვით უწყებად მუნიციპალიტეტები უფრო ფართოდ შეუძლიათ რომ ეს ამიტომ საკმაოდ ფართოა ჩვენი მხრიდან ზედამხედველობის ნაწილზე ის ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილი გვაქვს. დიდი მადლობა. სამწუხაროდ მეტი დრო არ არის სტრატეგია, როგორც ხვდები, საკმაოდ მოცულობითია და მასე ალბათ გვექნება საშუალება, რომ BMG-ის პროექტების ფარგლებში კიდევ ვისაუბროთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი დავამატებდი სტრატეგიის არის კომუნიკაციის სტრატეგია, რომელიც ცალკე გვაქვს გაწერილი და ამ კუთხით ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეს შემოგთავაზებთ თუ როგორ ვითანამშრომლებთ ჩვენ ყველა არასამთავრობო თუ დონორ ორგანიზაციასთან, რომ საზოგადოებასთან მაქსიმალურად მეტი სამუშაო ჩავატაროთ ცნობიერების ამაღლების კუთხით.
კი ბატონო, კახა კუჭავა იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მობრძანებისთვის, განვაგრძობთ ეთერს. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია გამოდის ინიციატივით ფარმაცევტულმა კომპანიებმა ხარჯები გაასაჯაროონ. ინიციატივას საფუძველი საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის განცხადებამ გახდა. დავით სერგეენკოს თქმით, ექიმები პაციენტებს ზირადღირებულ მედიკამენტებს არა მიზნობრივად უნიშნავენ. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი მინისტრის განცხადებას ეთანხმება და აცხადებს, რომ ეს პრობლემა დაუყოვნებლივ მოგვარებას საჭიროებს, ამიტომ ახლო მომავალში სახელმწიფოს პოლიპრაგმაზიასთან ბრძოლის გეგმას წარუდგენს. ბოლო 2 წელში ექსპორტის რუსეთზე დამოკიდებულება გასამაგდა. 2018 წლის იანვარ-თებერვალში რუსეთში განხორციელებულმა ექსპორტმა 61 მილიონი დოლარი შეადგინა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით რუსეთი საქართველოსათვის ტოპ საექსპორტო ქვეყნების ათეულის სათავეშია. უწყების მონაცემებით 2017 წლის 2 თვესთან შედარებით რუსეთში ექსპორტი უმნიშვნელოდ გაიზარდა 58 მილიონი დოლარიდან 61 მილიონ დოლარამდე, მაგრამ 2016 წლის იანვარ-თებერვალში საქართველოსთან რუსეთში განხორციელებული ექსპორტის მოცულობა მხოლოდ 22 მილიონ დოლარს შეადგენდა. ინფორმაციისთვის 2018 წლის იანვარ-თებერვალში ტოპ საექსპორტო ქვეყნების ათეულში მეორე პოზიციაზეა თურქეთი 54 მილიონი დოლარით, მესამეზე კი აზერბაიჯანი 44 მილიონი დოლარით. ხუთეულს ბულგარეთი და სომხეთი ასრულებენ. 19 მარტს სადაზღვევო კომპანია GPI ჰოლდინგისა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის შორის მემორანდუმი გაფორმდა, რის საფარგლებშიც სამედიცინო და სადაზღვევო საქმის ფაკულტეტის სტუდენტები სტაჟირებას GPI ჰოლდინგში გაივლიან. გამოცხადებულ შესაბამის ვაკანსიებზე კი უპირატესობა უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებს მიენიჭებათ. მემორანდუმს ხელი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა ზურაბ ხონელიძემ და GPI ჰოლდინგის გენერალურმა დირექტორმა პაატა ლომაძემ მოაწერა. დღეს GPI ჰოლდინგი სოხუმის უნივერსიტეტთან აფორმებს მემორანდუმს. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც სოხუმის უნივერსიტეტში სწავლობენ, მივცემთ ძალიან კარგ საშუალებას იმისათვის, რომ მათ წამყვან ქართულ კომპანიაში მიიღონ სტაჟირება და შესაბამისად ჰქონდეთ ძალიან მაღალი შანსი, რომ შემდგომში უკვე დასაქმდნენ GPI ჰოლდინგში. ჩვენ გქონდა რამდენიმე თვიანი ურთიერთობა ჩვენს აკადემიურ პერსონალს, სტუდენტ ახალგაზრდობას, პროფესორებს ჰქონდათ შესაძლებლობა აცნობოდნენ ყველა იმ უცემულობას, რასაც და შეთავაზებას, რაც გააჩნია ამ ჰოლდინგს. ჯერა ჩვენი ხვალინდელი დღის და ჩვენი შემდგომი ურთიერთობის. ეს არის კომპანია, რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალი რეიტინგი აქვს. საქართველოს მაკროეკონომიკური მდგრადობის პრობლემები ამ სახელწოდებით დღეს ეკონომიკურ გამოწვევებზე მომუშავე საკონსულტაციო საბჭომ პრეზენტაციამ გამართა. საბჭოს დამფუძნებლის გიორგი ღაღანიძის განცხადებით, მსგავს ფორმატში უკვე გაიმართა 5 შეხვედრა და ძალიან მალე პრეზენტაცია და რეკომენდაციები სპეციალურად შექმნილ ვებგვერდზე განთავსდება, რომელიც ყველა დაინტერესებული პირისთვის საჯარო იქნება. დღევანდელ პრეზენტაციას პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი გიორგი აბაშიშვილი ესწრებოდა, პროექტს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდი აფინანსებს. ჩვენი ფორმატი სწორედ ამ მიზნებს ემსახურება, რომ ჩვენ გქონდეს წარმოდგენები, რა არის პრობლემები, რა პრობლემების გადალახვა არის შესაძლებელი ხელისუფლების მხრიდან, რა პრობლემების გადალახვამ შეიძლება შეუქმნას გარკვეული სირთულეები ბიზნესს, მაგრამ ბიზნესისთვისაც გასაგები უნდა იყოს, რომ ეს სირთულეები თვითმიზანი კი არ არის, არამედ ეს არის ის აუცილებელი, რის ხარჯზეც მიღწეული უნდა იყოს მდგრადობა. არის პროცესები, რომლებზედაც საქართველოს თავის პოტენციალიდან გამომდინარე უძლურია, რომ წინ აღუდგეს, არის მნიშვნელოვანი ზეგავლენა მოახდინოს, თუმცა ქვეყანას ნამდვილად შესწევს რესურსი, გააჩნია რესურსი იმისა, რომ პროცესები დაგეგმოს წინსრებად ისე, რომ პრევენცია მოახდინოს მოსალოდნელი საფრთხეებისა. შეუძლებელია ვიფიქროთ ინვესტიციების მოზიდვაზე, თუ ქვეყანას არ ექნა მაკროეკონომიკური მდგრადობაში საფამის და პროგნოზირებადი ეკონომიკური გარემო. ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით აქტუალური საკითხია მათ შორის მონეტარული პოლიტიკის თემა, რომელიც ხშირად არის ხოლმე დისკუსიის საგანი ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად მიმაჩნია სწორი მონეტარული და ფისკალური პოლიტიკის წარმართვა ქვეყანაში. Apple ისტორიულ ნაბიჯს გამოსდა საკუთარი ეკრანების დამზადებას იწყებს ტანსაცმლის გიგანტებმა, Inditex-მა და Adidas-მა კი საკუთარი წმინდა მოგება საკმაოდ სოლიდურად გაზარდეს საქმის კურსი უცხოეთის სიახლეების დროა.
ამანსი ორტეგას კუთვნილი კორპორაცია ინდიტექსის წმინდა მოგება გასულ წელს 7%-ით გაიზარდა და 3.37 მილიარდ ევროს მიაღწია. ინდიტექსის მოგების ზრდა გასულ წელს ისეთი სწრაფი არ იყო, როგორც 2015-16 წლებში, თუმცა მონაცემებმა ექსპერტების მოლოდინს მაინც გადააჭარბა. ინდიტექსმა შეძლო და იჩენდებზე მეტი მოგება ნახა, რომლის მონაგარმაც 2017 წელს 1.6 მილიარდი ევრო შეადგინა. ასევე 8%-ით გაიზარდა გერმანული გიგანტის Adidas-ის მოგებაც, რომელმაც საერთო ჯამში 1.1 მილიარდი ევრო შეადგინა. გერმანული ბრენდის მაღაზიებში გლობალური ამონაგები 12%-ით 5 მილიარდ ევრომდე გაიზარდა. ჩრდილოეთ ამერიკის მაღაზიებში კი ზრდამ 21% შეადგინა. კომპანიის წლიური ამონაგები გასული წლის განმავლობაში 14.8%-ით 21.22 მილიარდ ევრომდეა მომატებული. რუსული კომპანია გაზპრომი მსოფლიოს მასშტაბით ასობით თანამშრომლის გათავისუფლებას გეგმავს. კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ დათხოვნილ თანამშრომლებს ვაკანსიებს სანქტ-პეტერბურგის ოფისში შესთავაზებენ. როიტერსის ინფორმაციით, რუსეთის სახელმწიფო კომპანია თანამშრომლების მასობრივ დათხოვნას რუსეთსა და ბრიტანეთს შორის ურთიერთობის დაძაბვამდეც გეგმავდა. სააგენტოს წყაროს ინფორმაციით, კომპანიის ლონდონის სავაჭრო განყოფილებაში თანამშრომლების დაახლოებით 9 მუშაობს. კომპანია Apple ისტორიაში პირველად საკუთარი ეკრანის დამზადებას გეგმავს. Bloomberg-ის ინფორმაციით, მცირე ზომის საწარმო კომპანიას კალიფორნიის შტატში აქვს განთავსებული, სადაც მიკრო-LED ეკრანების ტესტირებას ახორციელებს. სააგენტოს წყაროს ინფორმაციით, პროექტის განხორციელებას რამდენიმე წელი დასჭირდება. შეგახსენებთ, რომ აქამდე ყველაზე ძვირადღირებული კომპანიას სამხრეთ კორეული Samsung-ისგან ყიდულობდა ეკრანებს, რის სანაცვლოდ საკმაოდ სოლიდურ თანხას იხდიდა წლების განმავლობაში. კრიპტოვალუტებმა დიდი ვარდნის შემდეგ მცირე მოგება ნახეს ბოლო 1 დღის განმავლობაში. CoinMarket-Cap-ის მონაცემებით ჯამური კაპიტალიზაცია ამჟამად $320 მილიარდ შეადგენს. ბიტკოინის ფასი $8353, ეთერიუმი $559 იღებს. რიპლის შეძენა კი 67 ცენტად შეგიძლიათ. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურეთ. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ისე ტევ პირველს. დროებით.